told it, custom. Pippo! ძალიან მიყვარს ფეხბურთი და იმით ამავედი. ძალიან მარტივი მიზეზია. ანუ კასკავაზის გაცილება რო არის, იმიტომ არა? კი, ნუ პირველ რიგში მაგდა მოვედი, რომ ფეხბურთი მიყვარს და ლამაზი ფეხბურთი იქნება. ეს არის თავარი მიზანი. ფეხბურთელები თამაშობენ, რომლებიც ლეგენდები არიან და სავარაუდოდ აღარ ითამაშებენ და მაქვს შანსი საქართველოსში უყურო ძალიან ლამაზ ფეხბურთს და ისტორიულს, მე ვფიქრობ. მილანი პირველად ჩამოდის საქართველოში და მე ვფიქრობ, რომ ესეც გასაოცარ მაჩს უნდა დაესწრო და კალაძე საპატიო მოვედი მე მაგაზე დამარშე მეგობართან ერთად და მინდა რომ გავაცილო კალაც. საქართველოს ფეხბურთის ლეგენდა. დიდი ხანია შეიძლებაილეთი? გუშინ ფანკოთან ერთად. კალაც გასაცილებლად ჩამოდიან ლეგენდარული ფეხბურთელები და სიამონება მას თამაშის ნახვა და თან კალაძე ჩვენი სიამაყეა ფეხბურთის და ამიტომ სიამონებით მოვისმენ მის უყურებლის თამაშს. და ეს მაინტერს ანუ გულდაც წერო მიდის ფეხბურთიდან კალაძე. იმდენად არა, იმიტომ რომ უკვე ვეღარ თამაშობ და ისე დონეზე როგორც ახალგაზრდობაში, მაგრამ რაც სახანე მიახცია უკვე საკმარისია მისთვის. ძალიან გამიხარდა, როდესაც ეს ამბავი გავიგე ქართველი ფეხბურთელია და პატივი უნდა ვცე. ძალიან გამიხარდა, როდესაც ამდენი ხალხი შევიდნენ სტადიონზე და მიხარია, რომ ქართველი ფეხბურთელს ასე ვაფასებ და სწორედ ასე უნდა დავაფასოთ ქართველი ფეხბურთელი. სამწუხარო რომ წავიდა ფეხბურთიდან, იმიტომ რომ მას ორი UEFA-ს თასი მოიგო და კიევის დინამო პირველი ქართველი იყო ანდრეი შევჩენკოს და სხვადასხვა ლეგენდარულ მსოფლიო ფეხბურთელებთან, ასეთი უნდა იყოს სწორედ ქართული ფეხბურთი და ქართველ ფეხბურთელებს უსურვებ, რომ წარმატებები იყოს კალაძის კარიერულ ცხოვრებაში. სულ კარგი ადამიანია და უნდა ვიამაყოთ რომ ასეთი ფეხბურთელი ჩვენ გვყავს.